დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელის თელავის ოფისმა უმასპინძლა და ორგანიზება გაუწია თელავში არჩევნებში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილე მერობისა და დეპუტატობის კანდიდატების შეხვედრას შეშმო პირთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ასევე თავად შეშმო ადამიანებთან ჩვენ ვიცით რომ ეს ადამიანები ძალიან ბევრ ბარიერებს და პრობლემებს აწყლებიან ყოველდღიურ ცხოვრებაში სწორედ ამიტომ ჩვენი მიზანია რომ იმ ადამიანებმა რომლებიც ცოტა ხანში გახდებიან ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელი პირები თუ წევრები ამ ადამიანებთან ერთად ამ ორგანიზაციებთან იმუშაონ იმ პრობლემებზე რომლებიც არსებობს და შესაბამისად განისაზღვროს როგორც პროგრამები ისევე ბიუჯეტი მომდევნო წლებში ძალიან კაია რომ დღევანდელი შეხვედრა ჩატარდა სრული შემადგენლობით როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ისევე არასაზღვრული შესაძლებლობის მქონე პირთან მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებმა მიიღეს მონაწილეობა დაისვა საკითხები და გამოიკვეთა პრიორიტეტული საკითხები ეს იყო სტრატეგიული გეგმა ეს იყო ბაზის შექმნა მუნიციპალიტეტში და ყველა ის საკითხი ადაპტირება ასევე ტრანსპორტის ადაპტირება ყველა ის მნიშვნელოვან ვისაუბრეთ ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე რაც მართლა პირველადი და პრიორიტეტულია მოლოდინები ნახოთ მოლოდინები ყოველთვის ძალიან კარგია ხოლმე დაპირებები არჩევნებისთვის მაგრამ შემდეგში არც თუ ისე სრულდება ის ყველა საქმე ღმერთმა ქნას რომ გამიცრუნდეს იმედი და ყველაფერი ისე კარგად ჩატარდეს და იმდენი გააკეთონ ხელისუფლებაში მოსულმა პირებმა რომ აი შეუმსუბუქონ არა მარტო შეშმო პირებს არამედ მათ ოჯახებს ეს საჭიროებები და მდგომარეობა.